გესალმებით. მე გახლავართ ფიქრია ჯიქია გუშინდელი 1000 დოლარიანი, უფრო სწორად 1600 დოლარიანი მარათონის გამარჯვებული. ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან გახარებული ვარ. ნუ ეს იმხელა სტიმულს მაძლევს, რომ ამ კომპანიაში ვიყო დიდხანს და დიდხანს. ნუ ვერ აგიღწერთ, ისეთი შეგრძნება იყო გუშინ. დიდი მადლობა ბატონ ვახტანგს, რომ შექმნა ესეთი საინტერესო სახალისო პროგრამა ჩვენს კომპანიაში და ყველას, ვინც მომილოცა გუშინ, პირადშიც მილოცავდნენ, თან ფაქტიურად არც ვიცნობთ ერთმანეთს, ვიცნობთ ესე ჩათებით და ასე შემდეგ ფოტოებით. ლაივში თუ ზოგიერთებს და აი ძალიან მაგარი შეგრძნება იყო, ვერ აგიღწერთ, იცით თავიდან ასიანზე ვფიქრობდი მარტო შევსულიყავი, შემდეგ რაღაც პრობლემების გამო მეთქი სანამ დაიწყებოდა ხომ არ გამოვეთიშო, რო რამე ვერ მოვახერხო, არ გავაფუჭო საქმე მეთქი. შემდეგ დავეკონტაქტე ბატონ ვახტანგს, ყველაფერი მოვაწესრიგეთ იქ რაც შეიძლებოდა და მეთქი სადაც 100 დოლარიანი თვეში იქ 100-იც იყოს ბარემ 1000-იანშიც შემოვედი. და ასე უცებ მართლა არ ვფიქრობდი, ეხლა ყველა ფიქრობს, რომ გაიმარჯვებს და ადრე თუ გვიან მოიგებს, მაგრამ აი ასე უცებ თუ რაღაც მოხდებოდა ესეთი სასწაული, ცხოვრებაში არაფერი არ მომიგია არასოდეს და მართლა ისეთი გახარებული ვარ, სიხარულისგან, აი ისეთ ემოციებში ვიყავი, კარგა ხანი ვკანკალებდი რა და ძალიან საოცარი ემოცია არის. მართლა ყველას მოგიწევთ ამის განცდა ადრე თუ გვიან, ნუ ეხლა ბოლოში ვინც იქნება, იმათაც ისინიც არაფერს არ კარგავს, ისინიც გაორმაგებულ თანხებს, თითქმის გაორმაგებულ თანხებს აიღებენ, რაც დაეხბათ თუ ვთქვათ მთელი 5 წელი მოუწევთ გადახდა. ეს ვინც ჯერ არ შემოერთებულ ხართ მარათონს, აუცილებლად შედით ამ უნიკალურ პროექტში. ვულოცავ ინგას გელენიძეს ამ საოცარ გამარჯვებას. ორმაგი სიხარული იყო, რომ აი რაღაცნაირად ქართული ხაზის დღე იყო და წარმომიდგენიათ თვითონ ინგა რა დღეში იქნება, როგორ ემოციებში. საოცრება იყო აი გუშინდელი დღე, ვერ აგიღწერთ, ის სულ სხვანაირად განმაწყო ყველაფრის მიმართ, ისე დადებითად, ისეთი სტიმულით, ნუ ვერ აგიღწერთ. აუცილებლად ცოტა რაღაც პერიოდი და ისევ იმ პროგრამებში, რომლებიც ეხლა დროებით მაქვს ვთქვათ გათიშული ან რაღაცა, აი ყველა პროგრამებში უნდა გავწევრიანდე რიგრიგობით, რაც იქნება ოლნიში და ეხლა ოთხშაბათს ველოდები კიდე რაღაც კარგი ინფორმაცია მაქვო ბატონმა ვახტანგმა, რაღაც ახალი აქვს მე მგონი მოფიქრებული. ვნახოთ. ყველას გისურვებთ წარმატებას, მალე მოგებას და ესე ერთად ერთმანეთის დახმარებით არის ეს მოგებებიც, ესე ერთმანეთის დახმარებით და ურთიერთთანადგომით, ურთიერთსიხარულის განცდით და ბევრი პოზიტივით უფრო წინ წავიწევთ ყოველი ჩვენთაგანი და ესევე წინ წაიწევს კომპანიაც. დიდი მადლობა ბატონ ვახტანგს, დიდი მადლობა ყველა მარათონის მონაწილეს, ყველა არამონაწილეს, ბევრი ისე მეხმიანებოდა ჩათებში, ვინც მარათონშიც არ მონაწილეობს და შემოვუერთდით ამ უმშვენიერეს და უსაყვარლეს პროგრამას. დროებით კარგად ბრძანდებოდეთ..